პოეზია ეთერში. დილის ბინდში მურმან ლებანიძე. კითხულობს როლანდ ოქროპირიძე. დილის ბინდში ვერის ხიდზე მოხვდი. თოდა, თოდა რა ლამაზად თოდა. გადამიდგა და ბოდიშის მოხდით გამაჩერა. სიგარეტი მთხოვა. მივაწოდე, გაიხარა კაცმა. მოვკიდე, მთვრალი ვარო მითხრა. გავაბოლეთ, გულის ფსკერზე დათბა, ვთქვა მადლობა. რა დროა მკითხა. მე ვუთხარი 5 იყო დილის. ხიდზე დავრჩი. ის გავიდა გაღმა. ე შეუძახა ტფილის და ღიღინით ვერის შეღმართს გაჰყვა. თოდა, თოდა, რა ლამაზად თოდა. თოდა, თოდა, რა კარგია თოვა, რა კარგია, რა ბევრი და ცოტა. თოვლში კაცმა სიგარეტი მთხოვა. ტფილის მისი ამშვენებდა სიფთა, სუფთა იყო, დადიოდა კიკოდ. იმ დილას რომ გაბოლება მთხოვა, ის ჯიგარი, ის ნიაზა იყო. პოეზია ეთერში, რადიო სივრცეზე.